بوكت هاخد تيجي خاني امرا غساس خده وقت اي كشو ديوار تويلة تاور دفشي شوب شيرو شو بيارو تبي تابي اي مخلازو كتو بيسي دا غساس اويل ستارتر باك رو ملس خيري بولو بساري اتخاس رو بوكس دا ريال ورات اتا ساموس اتخم دا تورمت رو بوكس اسماغي ورات اختي اتخاس رو بوكسو اي سو گو ودن با تامشي شفنالي دا ام ميسان سلو تفاوزو سرارس كوين ميبس كوين بوستبس ومل تالين بوري ما كيسي دا تسمي بلا دا تورا جيمس براتس عراري تسودي ام باوي برسيبشي اتخ اوري اتاس كوينز და green laser cameras რომელიც ხო და სანამ მე ამ რაღაცას ვიყიდი და გავტესტა რომ ამდენ ღირებული არის თქვენ აუცილებლად ლაიქები ვერ დაიშიროთ თუ მოგცათ Roblox-ის ვიდეოები საერთოდ და Tower Tower Defense-ის ვიდეოები ლაიქები რო კიდე გავაგზავნოთ ამ თამაშზე ვიდეოები ეს იგი შევდივართ შოპში არა იქამდე იქამდე აქ მოვიდეთ იმიტომ VIP მაქვს და VIP რომ მაქვს 200 gems მაძლევს და gems-ები შეგვიძლია მე უბრალოდ აი X-ზე მივიდეთ აქ რაღაც ამას ვერა მაგრამ აქ რო არის სად არის gems-ები რაღაც ისყიდა ხო შეიძლება ამ თამაშში აი ამისი exclusive injust mijust titani და ყოველს ეს სუსტი ეს არის მოიც ამას აქ 2200-დან 34300-დის ამას 9000-ამდე, მაგრამ ეს ტიტანია როგორ ჩანს, so upgraded და 500 gem-იო. აი, ნახო, დაშვება ტოილე starter pack-ი. რატო არ მაძლევ? აჰა, всё. ეგ არის და როცა უყიდულოთ ტოილე starter pack-ს, უკანა ფონზე რაღაცა იცვლება. ნახოთ. ტოილეთ პრო პაკი გამოსრა შემდეგ აი ესეთი მომდება. Shield კამერას ვთავაზობს, Mercy კამერას ვთავაზობს კიდე. აუ, ამდენად კარგი პერინა, რომ შულტ კამერას რაღაცა ცნაური რაღაც ისინი აქვს მაჩვენებლები, DPS-ი შუაში კიდე მაღალ აქვს. რა აქვს დამატებითი? იგივე აქვს, მაგრამ შეცვლილი ადგილები რაღაცნაირად შულტ კამერაზე. მეორსი კამერა მენს და მოკლედ 1000 gems და ნუ 1500-ად. 5 თქმის 5000 რობუქსის, მაგრამ 1500 ხარჯიაო, აი ესე ყარებსთან. 5 gems-თან ახლოს მივედი, ალბათ მაგას შევინახავ იმისთვის მე რომ ვიყიდოთ ის ამბები და წავიდე, გავტესტოთ, აბა, მოდი, პიდაპი toilet fortness-ისაკენ. ოღონდ იქამდე რა შევცვალოთ? რა შევცვალოთ და მოდი, აი ესე, აჰა, 150 იყეს. მოდი აი მის მაგივრად, elf-ის მაგივრად წავიყვანოთ green laser კამერა და ნახოთ რა გამოგივა ფორტნესის ტოილეთ ფორტნესთან. ოი, ვიღაც შემოვიوار და თუ გადავრჩი. აჰ, გადავრჩი. აი, ნახოთ რა გამოგივა. რამდენად კარგი იყო და რამდენად არა. რაც ნახე მოკეთ ამ ტოილეთ ფორტნესში, უმეტესობა თამაშობს ამ ლაზერით და ყველაფერი ძალიან კარგად გამოსდის და იგებენ. მოკეთ ერთ-ერთი სტრატეგია ნახე, რომ აი ეგ შუაში აყენებენ და საკმაოდ ბლომად კლავს ხალხს ლაზერა. ამიტომ ნახოთ რა გამბოა. ხო, ასე ვირჩევები იყო კომენტარებში, რომ სანტა კარგად გააძლიერეო ფორტნესშიო, რომ სანამ ჯაიანტებს შემოიყვანო, სანტა გააძლიერე კარგათო რა. სადოთ ნახოთ რა გამოვა. მოდი მივასკიბოთ პიდაპი ვეები. მოკლედ ძალიან ძლიერი ყავს 150-ებს ურტყავს 0.5-ში. ამ ეს პიდაპი ანადგურებს როგორც ხედავთ და მოდი მეორე დავსვათ პიდაპი. რა მგონი ესე აჯობებს? არ ვიცი აჯობებს თუ არა, მაგრამ ვიცი სადოთ მე აქეთა ხეში ბოლომდე რო იჭერდეს, აქეთ ამყარესო იჭერდეს, აი ესე გავაკეთეთ. შემდეგ წუნდა range-ს უმატებს, სიჩქარეს უმატებს, damage-ს უმატებს 250 უნდა თან ამასობაში. მოდი კესის მივასკიპოთ. რა ვიცი, წესით უნდა გავქაჩოთ ესკიპები რა. თუ ძლიერ ვიღაცა წესით უნდა გადაურჩეს ორ wave-ის skips, მით უმეტეს ესე double wave-ებზე. ეხლა ფიქრობ დასკიპოს, მაგრამ არ დასკიპაო, იმიტომ რომ ეხლა მალე უკვე $200 გამიხდება და პიდაბი სანტა შემოიყვან, ალბათ რაღაც აი შემოიყვან პრინციპში რა. რენჯის როგორი იქნება საჭირო არ ვიცი, მაგრამ რა ვიყოთ წესით. ამ ადგილს უნდა გამომადგეს, აჰა. და ახლა შეგვიძლია მივასკიბოთ, თო სანტამაც ფული გადავიხადოს და ჯერ ვერ ვაძლიერებ. მოკლედ ჯერ მეორე ლაზერი საერთოდ არ ერევა, ისე მიდი საქმეები, ამიტომაც გონია რომ კიდევ ერთი ორი უნდა მივასკიბოთ და გავუძლებს ლაზერი ამ შემოტევებს. კაი, გავუშვათ. ა მოდი სანტა შემოვიყვანოთ კიდევ. აი ესე. და ახლა გავუშვათ skip. აჰა. ეხლა 250-იანი ლაზერი გადავიყვანოთ. Ну, შენი რენჯი. კიდე უფრო დიდი შეული. მოც აქეთას მოწლება მე? რა ვიცი, მაგრამ ნუ ეს კარგად ხასი კი უჭირავს, ასე თუ ისე. კიდე 5 მიიმატებს მე რა. ძალიან კარგია. მოკეთ სანტა გავძლიერე 200-ზე, რაღაცა ტალღა გამომჩა. ერეო, შავ სანტა ყავს მოკეთ 3-ი და 1-ი შემდეგ დონეზეცა. გეჯობთ, ისე კარგად მინდი ვართ. რავი, არ მგონია იყოს საჭირო, მაგრამ მოდი ხა აი გავძლიეროთ კიდე დავიმატოთ რენჯი. და მოკეთ საკმაოდ ძლიერი ამბავი გვაქვს. მოდი მივასკიპოთ რა თან. მივასკიპოთ მე რო ესე ფიქრობ გავუძლებინ თავისუფლად, იმიტომ რომ მეორე ისევ და ისევ არ ერევა რა ისე მიდი საქმეები, რომ პირველი თავისუფლად უკლავდება და მოკეთ რენჯიც ძალიან კარგი აქვს. თან მოდი ისინიც გავაძლიეროთ ამასობაში. აი ესეთი
გაცლიერებები შემოვიტანოთ და ნახოთ რა გამოვა. 1500-ია უკვე გაძვირდა ცხოვრება. იოსკიბეთ პიტები მათეზე 1500-იანზე გადავიყვანოთ და ნახეთ რა საკეთებს უკვე. რაღაცა სასწაული რაღაცა არის უბრალოდ ეს რა. თავი იყიდებოდა რომ არ მახსოვს ნამდვილად. თქვენი რინდობზე ამოდიოდა ყუთებიდან რაღაც ეგეთი მაიმუნებას ატარებდა. ხო არ დაუსვათ სპიკერი? აი ესე მგონი ცუდი ვარიანტი არ იქნება, ხო სპიკერი ჩავსოთ და აი პრინციპში თან ისე რომ მე ექიმის დავსვო მინდა, მაგრამ ესე დავსვათ. დამდე პროცენტენია, 5%-იანი სპიკერი, შენ ერთ დასკის პრინციპში რატომაც არა. მოუმატოთ დამატებითი 5%, რამდენია რაღაც 30 დე მეჩ მოიმატა. მაგრამ მაინც არ არის ცუდი აღარ. ამის შემდეგ გავძლია რომ 60-ის მომატება გამოდის. ისე მე-11-ის ხო რა დავსკიპო? გონი გაუძლებს ამასაც და შემდეგ იმასაც გაუძლებს, შემდეგ შემოტევასაც და გონი ჯო გადავსკიპოთ, ხა. ნახოთ რა გამოვა, რამდენად ძლიერია, ნამდვილად არის რომ ძლიერი. მეათეს ბოსი და აუ ნახე, განად გურა ვერა, მაგრამ საკმაოდ კარგად კი უტყა უნა. ეს უკვეთ. კაი, სანტა გაუძლიეროთ 500-იანზე. ნელა კარგი სანტები შემოვიყვანოთ. ეს იგი მეცამეტი ალღას და ვარ ფიქრობ რა ქვია გავაძლიერო სანტა თუ ეს გავაძლიერო მაგრამ და ის კიბა უკვე და რა გავაძლიერე სანტას გაძლიერებას ახლა უკვე შემდეგი ამბავი დაიწყო და 4000 დავაძლიერე მოკლე ეს დავმაქსიმ ეხლა რა ვფიქრობ ეს გავყიდო საერთოდ 15% 5% აღარ დგას მაგრამ არ რეუშავს ეს იგი ძალიან მომეწონა მის რეინჯი ნახე აი ამას შეხედა სიგიჟერ აი ზალმაგარი იქნება მგონი აი აკროდავს რა საერთოდ და ძალიან წესით ბოლომად ვიღაცა უნდა დაიჭიროს გარშემო. ამიტომაც მოდი გავძლიეროთ აი იმ ნაწილში. აუ, მეტი აღარც მჭირდება უკვე, მაგრამ მაინც მჭირდება. აი, შეტა მაინც იყოს არ იქნებოდა ცუდი ამბავი რა. კიდევ ნახოთ, ანუ ამის დამაქსვა, ფიქრობ ძალიან მაგარი ამბავი იქნება. 40 ნახე რა არის, ეხა 30 არის და დაახლოებით აი შემოსასვლელი გასასვლელები ყველგან ყველას გააცილებს რა. უყურა დღებას არავის არ დატოვებს. კაი, მოდი ეს 800-ზე გადავიყვანოთ უკვე გავაძლიეროთ სანტა მენები. ცოტა მიხედოთ ამ ამბებსაც. ფიქრობ აქ დაცვა საკმაოდ ძლიერი ყოს და შეგვიძლია თავისუფლად ეხა ფული პირდაპირ ამ შემოსავლებში გადავიტანოთ. რა შემოსავლების მისაღებად გადავდგათ რამოდენიმე ნაბიჯი ცხოვრებაში. ეხა მე წესი 800-ი გამიხდება, მაგის უნდა ამარცხებ მინ და შემდეგი შემოტევისთვის ორი სანტა მექნება გაძლიერებული. ოპ მოიხსნა მინიგანი გაძლიერდა სანტა და ისკება მთელი ამბების ამასობაში და მე 17-ზე ვარ 1400-ით მაგრამ ეს სანტას გავაძლიეროთ სამივე უკვე მეოთხე ლეველზე ყავს $500 მოაქვს იჟივით გვაყრიან სახეზე მაგრამ არ ეუშავს ავიტანთ აი ესე იგი რა ხდება 750-იანებზე მივიყვანე 5 ლეველზე ფული გვაქვს წავედი გავაძლიეროთ ეხა ეს ცენტრალური რა გონი სერიოზულ შედეგს დამიდებს ამის ბოლომდე მიყვანა აი მოდი ერთი ლაზერის მიმემატოთ გონი ჭვენური იქნება ეხა ლაზერის მიმატება რა და მოდი რავი აქ თხარის გავაკეთებ იმას დავაბრუნე რას უყიდიდი რო უყიდიდი დამედო ახალი ვიღაცა იქ კაი წავიდა მაქსიმალურად ჩემელია აჰა ეს 1000-იანი მივემატოთ ესე პლუს 10%-იანები გავხდა 180. ო, აი, აა, უზრდის თა. ხატო, აქ პირდაპირ უწერს თურმე. რამდენია? 1800 აქვს ჩაოლებრივს და პლუს 10%-ია, აი, მიუწერა, მიუმატა ავტომატურად. აი, მეკონა, შეიძლება უნდა გამოთვალო მათემატიკოსი უნდა იყოს და რაღაცა სასწაულები ატარო და თურმე თვითონ უწერს ყველაფერს. პროფესიონალიზმია რა. აი, მოდი, წინასწარ რაღაცა დაცვა შემოვიმუშაოთ და შემოვიყანოთ აქ ექიმი. $1000-იანი ექიმი იყოს მოდი პრინციპში. რაღაც ორ წამიანი ნორმალურია და აქ ის პირდაპირ შემიძლია აი ესეთ რაღაც ჩავატარო ხო პირდაპირ ექიმი წდება იდეალურად ოო რა კარგ დროს დავამთხი აი ბომბები მოდიან პრინციპში ესენი დამაყრიან შენ ერთ დროს დავსვი ექიმ აუ ესენისთვის სამიღებინ აუ შენ ხა წავაგე თუ რა ხდება რაღაცა იგივე მომენტია არა გააჭერეს აუ ეს ლაზერები ძალიან ძლიერი ბიტურებები არიან რა რამდენად განსხვავებული აქ დემეჯისე არ შემიდარები ელფთან. რამდენად ძლიერი ელფთან შედარებით, მაგრამ როგორც ვიცი, მანი ყველაზე ძლიერი unit-ი არის აი ეს დასაწყისისთვის. რა თქვენს თუ ეგეთი ინფორმაცია გაქვთ, მე კომენტარეთ რამე თუ არის უფრო ძლიერი, ვიდრე ეს ლაზერი. ანუ დასაწყისში საწყის პერსონაჟად ამაზე ძლიერამი თუ არსებობს. გონი არაფერიც არ არსებობს ამაზე კარგი საწყის პერსონაჟად. აი ეს ამას ფიქრობ აქ დავაყენო, რომ ცოტა აქეთ მხარეს აიჭიროს, ცოტა იქ შეიძლება რა. ესე თუ არ ინჩი. ნუ მე ეკიპს 4000-ს დავსო მიხედავს მაგასაც და
პრობლემა არ იქნება ეგრე. მგონი ჯერჯერობით საჩქარო არ არის მაინც უფრო ძლიერი იქნება. აუ ისი ესენი გამეძლიერები. რა თამინდო და ჯერ შემომყავდა. ვაიმე. ვაიმე. გადავრჩები? გადავრჩები? გადავრჩი. გადავრჩი. რა გავაკეთე ხო აი? რაღაცა ძლიერი შემოტევა იყო. მგონი ჯობია კამერა გავაძლიერო. ვაო, მოდიან ბიჭი. რას მოკრიან? კაი მოდი ესეც მიოძლიეროთ. სანტაც. ნა, პრიმა. ფულის ის არის ტალღა? ეგეთი ტალღები არის ხომ ფულს. ოიმე. ოიმე, რა ხდება? ამას ის რა ისინიც მაგარი საშია. ესა? ოი. აა, ეგარი. Всё, дроби, მიუძუმები, გადავრჩებით, მგონი გადავრჩებით. თითქოს და უნდა გადავრჩეთ. წავიდე 3000-იანი. ოპა, წაირინჯი, აირინჯი. აუ, ცოტა დაბლუნდა დამეწია, ნახე ზევით ტყუილად არის. მეტად მეკინდა დამესვა და იდეალური წერე, იდეალური იქნება, რა შემაებდება, რა მაებდო. და შასვი რა პინტა პირა. ნახე რა იდეალური იქნებოდა იქ და მესვა. აუ, აქაც კარგად დაიჭედა, აქაც კარგად ყველგანა კარგი იქნებოდა, მაგრამ რას ვიცავთ. აი, გამას თუ გადაურჩები, უკვე არ ვიცი, მუტანტ ტოილეტური მაიმუნური შემოტევები რო გვაქვს. 26 ტალღა. სატომდეო მაგ ისე გაგაჩული არ მახსოვს. რამდენად რეიტინგი არ წელი, სადმე ჩემი რეიტინგები, სატომდე ვარ მისული რომ ნახო, სადაც იქნება ეგ. რაკეტები დააყარეს, ძალიან კარგად გლებში დააყარეს რაკეტები, მშვენიერია. აჰა, მოხსნესო. ესეც მოიგეთ როგორ ჩანს. 21-ე ტალღის ბოსიც და გვადგა. და ოო, კარგად, ოო, კაია, 200000 მივაკალით უკვე. ოპა, ოპა, მიძრება? სად მიძრები, რა მიძრები? გონი, გადავრჩები. ვაიმე, რა ხდება? სადღაც გაჩერდა. რატომღაც ოპა, კაია. აი ისინ ამებს თუ მოხსნით უკვე ეგა საინტერესო შემდეგ ვიღაცებს რა, კაი ბოსი მოიხსნა, მაგრამ მუტანტები აი ეს აქ რატო შენელდნენ? რაღაცნაირად იჭედებიან, კაია კაცო, გაიჭედეთ, მაგას აჯობია. რაც უფრო მეტი გაიჭედება და გადაურჩით. გადაურჩით. აი მე 8000-იანი წავიდა. ოპა, ცაი სერიოზული ძალებით ჩაერთო. შენერია ძალების ხრი, კარგად მიდი ვარ. ოო, აი სამჭირდება ეხლა შემოვიყანო. აქ ფულის ამბებშიც არ იქნება ცოდი, მაგრამ გონი 5000-იანი ეგიმის დრო დადგა 30 ტალღის შემდეგ. ოი, ეს რა არის? ეს რა არის? ეს დიდი ხანია? ა ვალენტინო ლარჯ ჰერთ ტოილ დიდ გულა ტუალეტები. რაღაც ეგეთი მაიმუნური სახელით გამოირჩევიან ეს ტუალეტები. ოპა, ოპა, ოპა. აუ, ნახე, გადაბომბე შემოსასვლელი პირდაპირ. რა ხდება? ექიმიშარებები ძალიან საჭიროა, აქ რაღაც ანელები რატომღაც. სპიკერი ხო არ უკეთებს რაღაცა შენელების ამბავს? შეიძლება სპიკერი არ ანელებს, რაღაც ეგეთი. ო, ეს რა იყო? ძალიან საკმაოდ ჩორწავინე. კაი, გავაზარდოთ ჩვენი ექიმის მუშაობის რეჟიმი და რეინჯი უფრო და უფრო რაღაცა დაგვეხმაროს. აქ ნუ აქ გეშოლება, აქაც ნახე 100000-იანები. მოდიან და მოდიან გიჟივი, გვაყრიან და ყველაფერს. ყველაფერს გვაყრიან უბრალოდ რა. აუ, აქ აი ყო ჩემი, კაი რა ხდება? რატომ ნელდებიან? აქ ვერ გაგვია, მაგრამ ძალიან კარგია რომ ნელდებიან. ამ ლაზერებს ხო არ აქვს ამ ეგეთი ძალა რომ შეანელოს თან კაცი. და რაღაცნაირად ოცე გინიეს რომ მეძავის მაშინ იწყება შენელება, სხვაი აი. აი, გაარტყა შეანელა, ნახე. იმე აი ხამას აშკარად ანელებენ კიდევაც. ფრიზი ზალა აქვს თან თუ იმას ტიტანს აქვს. ვის აქ არის? მაგრამ ძალიან კარგია, მადლობა რომ ვიღაცას გავქვთ. ძალიან კარგი. მგონი წაგება ეს. აი ეს მგონი უკვე წაგება, არ ვიცი რა გავაკეთო. უნდა ველოდო. იქნებ გამიმართლოს. მაგრამ არა, რაში სადმე გამიმართლოს აქ? აქ რამე შველება? ვერც ვერაფერი. ავტომატურად ვერაფერი ვერ მიშველება? რაღაც ვერც ერთი ვერ გააჩერეს? კაი რა. აი, ყამდენი ერთად როგორ გაძვნენ ესე? აუ, 60000-ები, არა, 600000-ებია. ჩე. 600000-ები გამექსნი. რა გავაკეთე ხოლმე? აი ეს როგორ გავაჩერო? ვინ როგორ სათან აიდა? ლავითომ ისა, მაგრამ რა უნდა ურტყას? წავალ ისე. ერთი მაინც გააჩერო,
გავაჩერ კიდე შეიძლება? აი ესეთ ვარიანტი. კაი, ხა ერთი მოიხსნა. აკეთეს უტყავენ ბლომად. მაგრამ აი მეორეს მეორე მაინც მოხსნა, ნახე ერთი მაინც შეუშვა. თუ შეშვებაზე? არა, ისე ირევიან ერთმანეთში და ასე თუ არა, ისე ნახე 400 დააკლები, ხო? უბრალოდ მეც 12-მდე მივაკაჩინე. მოგეთხა ხო, ესეთი ვიღაცა გამოჩნდა და გამოდგა ჩვენი ლაზერ გრინობა. შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.